ვაგზადებთ ცივ გამენათებ შვილას ბედრი ხილით. წილისთვის გამოვიყენებთ ბერძნული იოგურტის ბაზას და ასევე პრობიოტიკებიც იქნება. და გაგჭირდება კიდევ დამატებით ზე, მოშიზრდას გამოვიყენებთ ამგვარად. უფრო სასიამოვნო გემოსთვის ცივ პუდინგებში ყოველთვის ჯობია, რომ შვრია ცოტა მოხალო. ჩიაც დაგვიმატოთ, კიდევ უფრო მეტი უჯრედისისთვის. სეზონის ერთ-ერთი საუკეთესო პროდუქტი მოცვით გამოვიყენოთ. პუდინგი მიგვაქვს მაცივარში, სანამ კარგად არ შესთოვდება. ჩვენთვის დღის იდეალური დასაწყისი ალბათ ესეთი იქნებოდა. ვითხოვ ყოველდღე ესეც საქმეს. შეგნით ამ ლარებს არც თაყვი არც ვერაფერი, ანუ სიტყვა არ გაკლია. მოტოზები და ეს ისე. რა, რა.